მოგვეცით მუშაობის საშუალება მოხსენით ყადაღა დააბრუნეთ მაესტრო ყველა ოჯახში. მაესტროს თანამშრომლებმა დღეს პარლამენტთან აქცია გამართეს. ჟურნალისტებმა სასამართლოს იმ გადაწყვეტილების გაუქმება მოითხოვეს, რომლითაც ტელევიზიის მიერ ქვეყანაში შემოტანილ ასეულობით თეფშ სამართალდამცავებმა ყადაღა დაადეს. ტელეკომპანიის თანამშრომლებისთვის არადამაჯერებელი და საფუძველს მოკლებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ოპერატიული მასალა, რომლის მიხედვით ანტენები თითქოს არა მაესტროს, არამედ გლობალ კონტაქტ კონსალტინგს ეკუთვნის. საკანონმდებლო ორგანოსთან შეკრებილებმა საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის სპეციალური განცხადებაც გაავრცელეს, სადაც თეფშების დაყადაღებას მიუკერძოებელი ინფორმაციის ჩახშობა დაფასებენ. მაესტროს ჟურნალისტებს დღეს სხვა მედია საშუალებები, მათ შორის მეცხრე არხი ასევე რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია შეუერთდა. ჩვენ მოვითხოვთ როგორც ჟურნალისტები, ქონდეს უფლება რომ ვიმუშაოთ და ქონდეს ამის შესაძლებლობა, ქონდეს უფლება მაყურებელს მიმოწოდოთ ინფორმაცია, რომელსაც ამუშავებთ მთელი დღის განმავლობაში. ჩვენ გვინდა კიდევ ერთხელ დაგვიმტკიცოს თუნდაც ხელისუფლებამ, თუნდაც სათანადო უწყების წარმომადგენლებმა, რომ ეს ესე არ არის, მოდით გადმოდგა შემხვედრი ნაბიჯი, არ შეუშალოს ხელი თუნდაც ამ სატელიტური თეფშების დარიგებას, რომელიც სუფთა პიარ აქცია და რომელიც შედის ჩვენს ინტერესში და არა მხოლოდ ჩვენს ინტერესში, არა მაყურებლის ინტერესში. ხარში უნდა დაუდგეს საზოგადოებამ მსგავსი აქციებით, რომ ხმა მივაწვდინოთ, ხმა მიაწვდინოს საზოგადოებამ, საერთაშორისო ორგანიზაციებს, დიპლომატიურ კორპუსს, დასავლეთს, რომ მათ ამ თვალსაზრისით მოახდინონ ხელისუფლებაზე ზეწოლა, რომ აღარ განმეორდეს მსგავსი პრობლემები ან არსებული პრობლემები გადაიჭრას.